მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ვიდეო შეეხება Faceless Voids, იგივე Dark Terrors. Სანამთხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამიწეროთ დოტას რომელი პერსონაჟის ისტორიის მოსმენას ისურვებთ მომდევნო ვიდეოებში. ასევე უნდა გავიწყდებათ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის ჩართვა. ასე არ გამოტოვებთ ახალ ეპიზოდებს, ახლა კი დავიწყოთ. Როდესაც ჯერ კიდევ არ არსებობდა დედამიწა, როდესაც ჯერ კიდევ არაფერი არ არსებობდა, ის არსებობდა. Არავინ იცის რამ შექმნა და საიდან მოვიდა, მაგრამ ლეგენდები მოგვითხრობს, რომ ის უხსოვარ დროში შეიქმნა. უსახო სიცარიელე, ბნელი ტერორი, ქმნილება კლაზირომიდან, სხვა რეალობიდან, რომელიც მდებარეობს დროისა და სივრცის მიღმა. ჯერჯერობით გაურკვეველია, რატომ მონაწილეობს ასეთი ძლიერი არსება დოტაურის სამყაროს დიდებულ ბრძოლებში. Dark Terrori თვლის, რომ დრო არის მდინარე მრავალი მორევით და რომ მან დაინახა მისი დასასრული. ჯერ კიდევ კლასიურიმში მას ჰქონდა ხილვა, მას აქვს მომავლის განჭვრეტის უნარი. Voidმა დაინახა, თუ როგორ იცვლებოდა სამყარო მის ირგვლივ. Ყველაფერი მის გარშემო გამჭვირვალე გახდა, ყველაფერმა გაქრობა დაიწყო და საბოლოოდ ქარმა გაანადგურა კლასიურიმის სამყაროს უსასრულო სივრცეში. Voidი ცდილობდა გაერკვია, როგორი ხილვა იყო ეს. იქნებ უბრალოდ კოშმარული სიზმარი. ისე ახლა ბრძენებს, რომლებიც დიდი ხანია იცავდნენ დროის ყველა მარცვალს, მათ უამბე ბნელი მთვარის შესახებ, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ ფუნდამენტალების ვიდეოში. Nemesis-ის ორი ქვის შესახებ. Ეს ქვები უპრეცედენტო ძალა იყო. Ყოველდღე ისინი უფრო და უფრო ძლიერდებოდნენ და ახლო მდებარე ყველა ცოცხალი არსება მათზე იყო დამოკიდებული. Დროის მცველმა ბრძენებმა ისიც დასძინეს, რომ ერთ დღეს ამ ორიდან ერთი ქვა გაანადგურებდა მეორეს. Ყველაფერი, რაც Dark Terrors ჭირდებოდა, იყო იმ მომენტში გამარჯვებულის მხარეს ყოფნა და ქვისგან გარკვეული ძალის მიღება. Მაგრამ თუ ის დამარცხებულის მხარეს აღმოჩნდებოდა, მაშინ ის და მთელი კლასიურმი ჩაიძირებოდა დროის უბსკრულში და სამუდამოდ გაქრებოდა. Ამიტომ გადაწყვიტა, რომ მოქმედების დრო იყო. Თან წაიღო მხოლოდ დროის გამტეხი მარყუჟი, გაარღვია ქსოვილის სამყაროებს შორის და შექმნა გასასვლელი, რომელიც იყო კარი დოტაურის სამყაროში და ჩაება დიდებულ ბრძოლაში. იგი ხშირად იყენებს ქრონით თავის ჯავშანსა და იარაღში. Პაკის თქმით, Dark Terrori სულაც არ არის სასურველი კლაზურმში და მისი მოსახლეობა გათავისუფლდა ვოიდის მოშორებით. Enemy Team-ში არენაზე შეხვედრისას Dark Siri მას ასე მიმართავს: უხილავო, შენ ახლა უსიცოცხლო ხარ. Ამბობენ, რომ ვოიდი ეჭვიანობს Dark Sirs-ზე, რადგან მისი ვაკუუმი საკუთარი ტექნიკის საცოდავ მიმსგავსებად და ანარეკლად მიაჩნია. Dark Willow კი ეუბნება, რომ მას არასდროს ეშინოდა სიცარიელის. ხოლო როდესაც Dark Willow და ვოიდი თანაგუნდელები არიან, ის ეუბნება, რომ იმედგაცრუებულია, რადგან სმენოდა, რომ ვოიდი ლობსტერს გავდა. ლეგენდის თანახმად, შესაძლოა ვოიდს ოდესღაც ჰქონოდა თვალები, რომელიც თავად ამოითხარა და უძღნა საკუთარ ღმერთს კლაზურმიდან. მისი აზრით ახლა ბოლო ჟამია. Ოდესღაც ვოიდს გააჩნდა არტეფაქტი სახელწოდებით კლაზურმ Hourglass, რომელიც არის ქვიშის საათი მისტიკური თვისებებით, რომელიც დაკავშირებულია კლაზურმისა და მისი ღმერთის კლაზის სფეროსთან. ეს ქვიშის საათი მირეშკამ, იგივე Dark Willow-მ მოიპარა. ქვიშის საათს შეუძლია გავლენა მოახდინოს დროზე. Willow ვერც კი აცნობიერებს იმ არტეფაქტის ძალას, რაც მოიპარა. Dark Terrori რაღაცნაირად ამოუცნობ ერთეულ ნეზურმთან და დრეგ კულტთანაცაა დაკავშირებული. დრეგის კულტი არის ფრაქცია, რომელიც იდუმალებით მოცულ და თითქმის გაუგებარ დოგმატებს იყენებს. შესაძლოა იგი იმართებოდეს კლაზიურიმის მრავალი სამლოცველოდანაც. ეს კულტი მწვანე ფერითაა წარმოდგენილი. Voidი ერთ-ერთია, ვინც მის სწავლებებს დაეუფლა. Სწორედ კულტის დოგმების გაგებისა და გააზრების შემდეგ გაეზარდა Voidს ზურგზე მწვანე ხერხემალი. Თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარის ღილაკი.